გამარჯობა, ჩემო ერთგულო მაყურებლებო. მე დავა ჩე ისევ დაგიბრუნდით. ეხა გავაკეთე, აი მოდი. ой, შეგრო. მე დაგიგდე თუ ვერი? ოქი ქონა, ვერ გაგიწესე. კაი. ის ტეფი თუნი. კაი. ამა მაგ ხიცა. სად შეყარი შემოიწევე? ხიცა. შენ მეკონა ინდენია. Let's go.
დაწანდული ვარ. Are you? Shen to khar. Ay, kamo tali gatkhlei. Chot kharek da ay ek modi.
ახლოს არის ძილი. ხოლმე რა მახსოვს თუნდა იმწავლე. რკინა მაქვს. ამიდეთ ეს. ქუშები მაქვს. აი გინო ქუშები მეტი მიწები. აი გინო. მერე გაჩაი. აჰა, ქუნა. გამჭედი იქა. აი ეს ავედი და აი ავალი მე და სახლის ქვეშ გავხარით, იცი? შეიძლება მოვკეთე კარები. მე მაქვს. ხო, მე მაქვს.